ბოლო პერიოდში ქალაქ ბათუმის მასშტაბით სამაშტო ტაქსით მგზავრობის ტარიფი 20 თეთრით გაძვირდა და 70 თეთრი გახდა. ძღოლებმა კამერის წინ საუბრისგან თაბუ შეიკავეს, თუმცა გაძვირების მიზეზად, რა თქმა უნდა, ზოგად ეკონომიკური მძიმე ფონი დაასახელეს. მათ ტარიფის გადახედვის მოთხოვნით ქალაქ ბათუმის მერიასაც მიმართეს გასული წლის დეკემბერში. შეხვედრები იყო ამ გადამყვან კომპანიებთან. როგორც ისეთ 2018 წლამდე 40 თეთრი იყო, მაგრამ ისევ მაშინაც მოხდა კალკულაცია და ანგარიშება და 50 თეთრამდე გაიზარდა მაშინ საფასური. რა თქმა უნდა, ძირითადად ისინი ასახელებენ საწვავის ფასისას, რის გამოც ხდება ტარიფის გაზრდა, მაგრამ ეს წერილი მათ მოგმართეს ჩვენ დეკემბრის თვეში. ჩვენ წარვადგინოთ თქვა განსახილველად, ამიტომ საჭიროა რომ საგრებულო დაიწყოს მუშაობა და საგრებულოში ხდებოდეს ჩვენი ამ საკითხების წარდგენა და განხილვა. მგზავრობის ფასის თვითნებურად გაზრდას მგზავრთა ნაწილის პროტესტი მოყვა. 20-თრიანი ნამატი მათ გადაადგილებას ყოველდღიურად უფრო მეტად აძვირებს, თუმცა იყვნენ ისეთებიც, რომლებიც აღნიშნულ ცვლილებას სამართლიან და გეგმაზომიერ პროცესად მიიჩნევენ. Ну, არ უნდა გაეძვირებიათ, იცით რა ასეთ სიტუაციაში ადამიანი და კიდევ გაძვირება არ მიმაჩნია მიზან შეწონილად. წინააღმდეგი ვართ, გაძვირებულია. პენსიონერი ქალი მე რას ფოფნის მაგი? არ ვარ ვინმე არა თანახმად. ყველაფერი გაიზარდა და მე მგონი სამართლიანია რომ 20 თეთრი მანდაც გაიზარდა. არ უნდა იყოს მასე. იმის გამო რომ ხალხში არა იმდენი ფული და შესაძლებელი რომ გადაიხადონ. მარშრუტკების მძღოლებსაც ვერ გააკრიტიკებს იმის გამო რომ ბენზინი გაიზარდა. გაზვირება ყველაფერი ზვირდება, მარტო მარშრუტკა ხوار ზვირდება გარდა. მცირე ისტორიული ექსკურსის სახით სამაშუტო ტაქსის როგორც გადაადგილების საშუალების შესახებაც გიამბობთ. როგორ, სად და რა ვითარებაში დაიწყეს ეგრეთ წოდებულმა მარშრუტკებმა მგზავრების გადაყვანა დანიშნულების წერტილებს შორის, ამ საკითხზე ჩვენ გიორგი ბაბუნაშვილი გვესაუბრება, რომელიც ურბანული ლაბორატორიის ხელმძღვანელია. პირველი სამარშუტო ტაქსები გაჩნდნენ 1980-იან წლებში და თავდაპირველად ისინი იყვნენ სუბუქი ავტომობილები, ტაქსები, ოღონდ რომლებიც დადიოდნენ არა როგორც ჩვეულებრივი ტაქსი, არამედ დადიოდნენ გარკვეულ უკვე წინასწარ მომზადებულ მარშრუტზე და შეეძლოთ რამდენიმე მგზავრი გადაიყვანათ და მგზავრები ერთმანეთში ინაწილებდნენ მგზავრობის სამარცხებს. ეს იყო სრულიად ისეთი ოფიციალური სქემა, მუშაობდა ის მოსკოვში, იყო კიევში და კიდე რამდენიმე ქალაქში 60-იან წლებში. ეს ტაქსები, მსუბუქი ავტომობილები შეცვალა უკვე მიკროავტობუსის ტიპის მანქანებმა, ეს ვთქვათ რაფის ტიპის ავტომობილებმა და ეს მიკროავტობუსები გადაადგილდებოდნენ ისეთ მარშრუტებზე, სადაც შედარებით მცირე რაოდენობის მგზავრები იყო და ავტობუსის გაშვება არ იყო ასე ვთქვათ ხარჯთეფექტური. საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის დოტაციები, ის თავის ვთქვათ შემოსავლებით მთლიანად არფარავს თავის დანახარჯებს. ყველგან ასეა თითქმის იგივე. ევროპაშიც მაგალითად რო გავხსენოთ, ყველაზე ახლო თავის დანახარჯების დაფარვასთან არის მაგალითად ლონდონი, სადაც 90%-ს ფარავს მგზავრობის მიღებული შემოსავალი დანახარჯებს, მაგრამ იქაც 100%-ს აკრავს. საბჭოთა კავშირის რღვევის შემდეგ ავტობუსებმა ახალი ფუნქცია შეიძინეს. ამ პერიოდში გაჩნდნენ მიკროავტობუსები უკვე კერძო სახის, რომელთაც ორი ფუნქცია ასე ვთქვათ შეავსეს. ერთის მხრივ იმ დროს როცა მუნიციპალური ტრანსპორტის სისტემა მოიშალა, მათ აიღეს გარკვეულწილად მოსახლეობის გადაყვანის ფუნქცია. მეორე ფუნქცია, რაც ასე ვთქვათ ამ მიკროავტობუსებმა ითავეს, ეს იყო დასაქმების ერთ-ერთი წყარო შემოსავლის. რა თქმა უნდა, საუბარი არ იყო იმაზე, რომ აი ეს მიკროავტობუსები მაგალითად რაღაცა მათი მარშრუტები არის სწორად დაგეგმილი, რაღაცა ისინი კარგად თავსებენ ერთმანეთს. ეს იყო უბრალოდ შეიძლება ითქვას ველური ბაზარი, სადაც ხას ყავდა თავისი პატრონი, თავისი ფარველი, რაღაც დიდწილად ეს იყო ჩრდილოვანი ეკონომიკის ნაწილი, სადაც იოდა ფული საბოლოო ჯამში რაღაც იყო გაუკვეველი და თავად მარშრუტებსაც ადგენდნენ თვითონ ხაზის მფლობელები, იმის მიხედვით როგორ შეთანხმდებოდნენ ერთმანეთში და რომელ ხაზს მოკონდა მეტი მოგება. ნუ გასაგებია რომ ეს არ არის ცივილიზებული ტრანსპორტის სახეობა, უბრალოდ იმ ისტორიულ პერიოდში, რაც ვსაუბრობთ ახლა დამოკიდებლობის 90-იან წლებში, ეს იყო რეალური ობიექტური გარემოებებით ნაკარნახები. მაგრამ როდესაც უკვე ჩდება გარკვეული შესაძლებლობები, რომ ჩვენ ეს სატრანსპორტო სისტემა გააუმჯობესოთ, რა თქმა უნდა, უკვე მუნიციპალიტეტი როგორც წესი
იღებს ამ სისტემის მოწესრიგებას თავის ხელში. ქალაქ ბათუმში სამაშტო ტაქსების რაოდენობას, სამგზავრო ტარიფს და მგზავრობასთან დაკავშირებულ დეტალებს საკრებულოს განკარგულების საფუძველზე მერიის შესაბამისი სამსახური არეგულირებს. სამგზავრო ტარიფის სრულება საკრებულოს პრეროგატივაა და მძღოლების მხრიდან საფასურის გაზრდა თვითნებურ ქმედებად საკრებულოსთან შეუთანხმებლობის გამოშეფასთან. ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში კონკურსის წესით გაცემული არის ადგილობრივ საქალაქო რეგულარულ სამგზავრო გადაყვანაზე M2 კატეგორიის ავტობუსებისათვის, ეგრეთ წოდებული მიკრო მარშრუტებისათვის ნებართვა გზავრთა გადაყვანაზე. ქალაქის მასშტაბით გამარჯვებული 6 კომპანია, ნებართვა გაცემული არის 493 ერთეულ მიკრო ავტობუსს. ამ სანებართო პირობის ერთ-ერთი პუნქტი არის ტარიფი, საფასური ესე გზავრთა გადაყვანის ტარიფი, რომელიც ესევე ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ არის დადგენილი და ქალაქის ადმინისტრაციულ საზღვრებში ის წარმოადგენს 50 თეთრს. ბოლო ხანებში თვითნებურად მოხდა სამგზავრო ტარიფის გაზრდა, ეს 70 თეთრამდე გაზარდეს. ამაზე კონტროლს ახორციელებს ბათუმის მუნიციპალური ინსპექცია, ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ამათი გაკონტროლება. ესევე მოხდა იმ ყველა კომპანიის, იმ გზავრთ გადამყვანი კომპანიების, რომლებიც გამარჯვებული არიან კონკურსის შედეგად, მათი დაჯარიმება, ყოველდღურად ხდება ესევე მათი გაფრთხილება, რომ ტარიფი დაუბრუნდეს იმ ნიშნულს, რომელიც არის დამტკიცებული საკრებულოს მიერ. როცა ერთი და იგივე დარღვევაზე მოხდება კომპანიის სამჯერ დაჯარიმება, უკვე მიდის ფიქრი იმაზე, რომ შეწყდეს საერთოდ ნებართვა გაუუფდეს ამა თუ იმ სამარშრუტო ხაზზე ამა თუ იმ გზავრთ გადამყვან კომპანიას და თავიდან გამოცხადება შემდეგ კონკურსი ხაზზე, რომელიცაც თქვა გაუუფდება. შექმნილი ვითარების ფონზე დავინტერესდით იმითაც, თუ რომელი ტიპის ტრანსპორტს ანიჭებენ ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეები უპირატესობას, სამაშტო ტაქსებს თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტს. მე სოფელში ცხოვრობ, ავტობუსი რა მოგცა სოფელს? ავტობუსებითაც და მარშრუტკებითაც, ორივეს. მარშრუტკით. მარშრუტკებით სარგებლობდი ზოგადად. სანამ გაძვირებდნენ. მარშრუტკე. მარშრუტკებით, ავტობუსსაც სარგებლობ, მარშრუტკებსაც. ავტობუსით. ბუნებრივია მოქალაქეებს ამა თუ იმ ტრანსპორტის არჩევანის მიზეზების შესახებაც ვკითხეთ, თუმცა ამას ოდნა მოგვიანებით, მანამდე კი ერთ მნიშვნელოვან საკითხზე გვინდა თქვენი ყურადღება გამომახვილოთ. ეს საკითხი კონკურენციას, უფრო ზუსტად კი იმ მოსაზრების გაქაცებას უკავშირდება, რომლის მიხედვითაც კონკურენცია საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას უწყობს ხელს. ტრანსპორტის სახეობა უნდა იყოს ერთმანეთის არა კონკურენტი, არამედ შემავსებელი. საქალაქო ტრანსპორტის შემთხვევაში კონკურენცია ქმნის მხოლოდ ამ მხოლოდ ქაოს, ისევ და ისევ ეს არ არის ბიზნესი, ეს არის სერვისი, რომელმაც უნდა იმუშაოს გამართულად და მოქალაქეებს მისცეს ნორმალური გადაადგილების შესაძლებლობა. ამიტომ აქ უნდა გამოირიცხოს მაქსიმალურად ერთმანეთის დუბლირებები და კონკურენცია მათად ავტობუსს და მიკროავტობუსს შორის, მეტროს და ავტობუსს შორის და ასე შემდეგ. სისტემის დაგეგმა შეუძლებელია ეფექტიანად, ისე რომ უშუალოდ თითეული რაღაცა ერთი კარიდან მეორე კარამდე მიყავდეს ადამიანი ერთ ტრანსპორტში. შეუძლებელია მაშინ იმდენი დუბლირება იქნება, რომ უბრალოდ ქალაქი გადაიმთურთება და ნახევრად სარიალიზებს ეს ავტობუსები. ამას ჯობია შემდეგი სისტემა, რომ ესე გვაქვს მაგალითად იგივე ძირითადი დერეფნები, ან მეტრო, ან ავტობუსი ხაზები, მაგრამ ამ ხაზებთან უკვე უბნის სიღრმიდან მიდის უკვე ლოკალური, ან ასე ვთქვათ, მოკბებავი მარშრუტები. მიკროავტობუსი მიყავს მათთან ადამიანი, ან მეტრო სადგურამდე, ან დაუშვათ ავტობუსის ძირითად ხაზამდე, ის გადაჭდება და იქ ქალაქს გაივლის უკვე ამ ავტობუსის მეშვეობით. ახლა კი იმ მოქალაქეების მოსაზრებებს გაგაცნობთ, რომლებიც სამაშტო ტაქსსა და საზოგადოებრივი ტრანსპორტს შორის არჩევანის გაკეთების მოტივაციის შესახებ გვესაუბრებიან, რატომ ირჩევენ იმას, ასაც ირჩევენ, ასე ჟღერდა ჩვენი შეკითხვა. უფრო ხელსაყრელია მარშრუტკა ჩემთვის. დროზე მივდივარ დანიშნულების ადგილზე. სადაც დავდივარ, იქანი ავტობუსი უფრო მაწყობს ხან დროს და. ავტობუსებით რატო არა მაგალითად? პირობების მიხედვით არ ექვემდებარება ჩემს ამოგზაურო მარშრუტს და იმიტომ. ხოლმე დღე ჩაგდებით მოუწია მოსლას ჰექემთან, წამლებთან, აფთექში და 60-ს ვიხსნით. ახლა მე 3 ადამიანს 2-10 გადავიხადე რა. რა ავტობუსი, მე პენსიონერი ვარ და უფასო მაქვს და მარშრუტები ფასიანია და ზვირია. როგორც ხედავთ, საზოგადოებრივი ტრანსპორტის პოპულარიზებისთვის აუცილებელია ხელმისაწვდომი ფასი, კომფორტულობა და მარშრუტის ყოვლისმომცველობა, ავტოპარკის განახლება და მისი განვითარება აგრეთვე ამ პროცესის აუცილებელი ნაწილია. ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიას აქვს ტრანსპორტის მდგრადი ურბანული გადაადგილების სტრატეგიული გეგმა და ამ სტრატეგიული გეგმის ერთ-ერთი ძირითადი
პუნქტი და ნაწილი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის, ან მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარება. შარშან 40 ერთეული ახალი ავტობუსი თქნა შეივსო ჩვენ მუნიციპალიტეტის ბათუმის ავტოტრანსპორტი. მოხდა ძველი ავტობუსების ჩანაცვლება. რა თქმა უნდა, დაგეგმილი არის თანდათან იმ ძველი ამორტიზირებული ავტობუსების ახალი ავტობუსების ჩანაცვლება. გაცილებით იაფია, 20-30 თეთრია, მაგრამ ძალიან ბევრი სარგებლობს, ვთქვათ, პენსიონერებისათვის, ვეტერანებისათვის, პედაგოგებისათვის, სტუდენტებისათვის, მოსწავლეებისათვის უფასოა. მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში სხვადასხვანაირად ცდილობენ საცხობებისგან ქალაქების გათავისუფლებას. ამ კუთხით გავრცელებული და ნაკლებად შედეგიანი სტრატეგია ახალი საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობას, ხოლო უფრო მეტად ეფექტიანი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მხარდაჭერას ეხება. ორი გამოსავალია ისტორიულად იყო. ნუ ყოველთვის რაღაცა ქუჩების გაფართოება, ახალი ქუჩების მშენებლობა, რაღაც მულტი მაგისტრალების მშენებლობა, ესტაკადები, მერე ორზოლიანი არ ყოფილა, და სამზოლიანი, ოთხზოლიანი, ხუთზოლიანი და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ისე თავდებოდა საცობად. 60-იან წლებში დაიწყო კვლევა ამ საკითხის, ვაი რატომ არის რომ ამერიკის ქალაქებში დაიწყო ეს კვლევა, ანუ აი ვაშინგტონ ავტო მაგისტრალებს, ჰაიუეებს და ნუ მე დავამატებთ კიდე ზოლებს, მაინც საცობია დავამატებთ ზოლებს, საცობია. რამდენ ზოლი უნდა დავამატოთ, რომ საცობი არ აღარ. გამოიკვეთა ესეთი თქოთ კანონზომიერება. ახალი გზების შექმნა, ახალი გზების გაფართოება და ასე შემდეგ. ხო, იწევს ავტომობილიზაციის უფრო მაღალ ტემპს. ადამიანებს უჩნდებათ მოტივაცია, რომ აი ახალი გზა არის, გაიხსნა, გაფართო და მოდი შევიძენ ავტომობილს, ან დავშოთ ჩემი ავტომობილი, რომელიც სახში დგას. მეც ასე ვარ, მაგაც ავტომობილი სახში იყენია, სამსახურში წამოვედი, სასწავლებელ ტრანსპორტში. ნუ თუ დავშოთ არ იქნება საცობი იქნება, ფართოხსა წამოვალ ჩემი ავტომობილი. და საბოლოო ჯამში ეს ახალი გამოთებული ნაკადი ისევ წევდა საცოლებს. ვერასოდეს ვერ არწრებს გზების მშენებლობა ავტომობილიზაციის ტემპს. და გამოსავალი მიაგნეს ურბანისტებმა და ამ ბევრ ქალაქში აჩვენა, რომ ეს არის სწორი გამოსავალი. ეს არის არა გზების უგონოდ დაფართოება მუდმივად და მაშინ ჩაყრა. არამედ წახალისება ისეთი ტრანსპორტის, რომელიც არსებულ გზებს უფრო ეფექტიანად, უფრო ეკონომიურად გამოიყენებს. ერთი ავტომობილი, რომელშიც შეიძლება იჯდეს ერთი ადამიანი ან ორი ადამიანი და მას უკავია დაახლოებით 10 კვადრატული მეტრი გზაზე. პლუს მინუს წინ უსაფრთხოების ასე თქვა რაღაც დისტანცია. გამოდის რომ ერთი ადამიანი, რომელიც მიდის სამსახურში და მარტოს ავტომობილში, იკავებს დაახლოებით 10 კვადრატული მეტრი გზაზე. ნუ თუ მეორე უწევს გვერდით, ესე იგი თითო ადამიანზე 5 კვადრატული მეტრი. და წარმოიდგინოთ ავტობუსი, რომელიც მათად არის ვითაც 12 მეტრი და ნუ ეს ავტობუსი იკავებს სადღაც 25 კვადრატულ მეტრს პლუს წინ სამსახურის და ამ ავტობუსში შეიძლება იჯდეს 60 ადამიანი. ახლა გაყავთ თითეული ადამიანი რამდენ კვადრატულ მეტრს იკავებს, მაგრამ გაცილებით უფრო ერთი ადამიანი გადაადგილებისას, როცა ის გადაადგილდება ავტობუსით, გაცილებით უფრო ნაკლებ ფართს იკავებს და ნაკლებად თვირთავს გზას, ვიდრე ავტომობილი. თუ იქნება ავტობუსები უფრო მეტად ხმისაწვდომი, თქვენ რომელს მიანიჭებდით უფრო ოპერაციულად? ჯობია, მაგრამ რობიცი, ჯობია ავტო, მაგრამ ჩვენ გლეხს ვინ უსმენს შვილო? მე უნდა და ბალი ტარიფით მირჩევნია რომ ვიმოგზაურო. ავტობუსი უფრო იქნება შემიძლია, იმდენ უფრო კომფორტულია და გადატვირთულია რა არასდროს. ნუ გაჭედილობა რა ხალხის ხალხმრობა. ო, ავტობუსები იქნება და იმუშავებს ისე როგორც მარშრუტკები მუშაობს, რა თქმა უნდა, აბაფეხით ხომ არ მივლივ, წავყვე ავტობუსში.